აბა მინდა რო დიდი მე გავუწრე ჩემ მაგწადი და ბრახუჩა მე გოგოებს დავწყე ქურქური და გეხვეთ რუბენი არავინ მიდგას აფიქსირა მე ვარ ჩემ ყალბი ადამიანი ხარ შეხარ ყალბი ადამიანი ყალბობა რა არის ყალბები აი თქვენ ჩაბრატდი დატო გაიწყვიტენი ხარ კონტაქტი არელოდებოდი რატო მე შენ არელოდებოდი რატო აი ესე ჭამდა უკმას ყლაპო და უცებეს გოგო წამდგა და ხალხო მომისმინეთ რატო არ მისმენ ა მინდა ვთქვა ესეთი რაღაც თქვენ გეხებათ ბატონო გიორგი ვა აი ამ წუთას ახლა ესე საყვარლო დრო ზიხარ და ყველას რო თვალებში ნაცარს აყრივითო მკადი ტიპი ხარ და თან მაჩოს როლი რომ მოგერგია ფასტინგებზე ასე თუ ისე ყველა მერცმერეში გავიცანით თუმცაღა მე დიასას სხვანაირი უფრო ახლო ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა. ძალიან მეცინება, იცი რაზე მეცინება? კაი, იყო ჩემთან ერთად კინოში სიარული და სამსახურში რომ აკითხავდე? კი, აბა რა. აი, რატო გაიწყვიტენი მის კონტაქტი? არელოდებოდი? რატო მე შენ არელოდებოდი? რატომაც არა, შევხვდი კინოში წავედი, მაგით რა, რა მე მოხდა? რა მე მოხდეზე არა. აბა რა გინდა? დიდი მე გავუწრე. თან მაგწადი და ბრახუჩა მე მაგა გოგოებს დავწყე ქურქური და გეხვეთ. იმედია იმედები გაგიცრუე მაგით შეიძლება. იმედები გამიცრუე საერთოდ არ მომწონს. არ ვიცი საერთოდ რატო ჩათვალა რომ მე პროექტში აღარ ვიქნებოდი და რატო გადაიწურა იმედები და რატო დაუწყო სხვებს ფლირტაობა. შოკი მიიღე? არა, შოკი მიიღე ჩემი. ნინი აუცილებელი იყო რომ ეს მომენტი გამოგეყანებინა მაგას. კი, აუცილებელი იყო, იმიტომ რომ პირადი წყენა მაქვს მაგას. ეს მის მარა პირადი წყენა თუ გქონდა გადი და გაარტყი ერთ მაგას რა. არა, უბრალოდ იცი რა არის, უნდა იცოდეთ რომ ეს ადამიანი არის ყალბი. ეს ხუჯურია მე. ეს ადამიანი არის. მე მგონი პირველი საღამოა და მე მგონი რომ უნდა ჯობიერო პირადად მე დამიჯერე. ერთად ვერ გავარკვიო. იმიტომ რომ გასაგები არა პირველად როგორი სულთანთან არის ყოველი აკაცრა თუ ჩაგეჭერი მაპატიები. ანუ ვერ აჭამე ეს ხალხი მე ვერ თქვი რაღაცა დაიწყე რა აპეტიტი რომ გავუწე ყველას რა არის პირველი ვახშამი და ეგრევე პირველი ვახშამი რომ რანაირად დაიწყეს ნინი შე დასმულებული ხარ რომ დალევა გინდა ვახშმის პერიოდში პირადი ურთიერთობების გარკვევა ჩემი აზრით ძალიან უტაქტობა. ერთი კვირით ადრე, ტიპმა ერთი კვირით ადრე სანამ გაიგებდა რომ პროექტი იყო, გაწყვიტა ჩემთან ყველანაირი ურთიერთობა. რასაც მაბრალებს მე და ეგრე არ არის რა. სიმართლე არის აბსოლუტურად სხვა რამე. ყალბი ადამიანი ხარ, შეხარ ყალბი ადამიანი. ყალბობა რა არის ყალბები? აი მე თქვენ ჩაბრატდი. ანუ ჩაბრატდი თუ რა ხდება? ვფიქრობ რომ ნინის ეს აქტილი არის შეიძლება ეჭვანობიდან გამომდინარე ალბათ. არაყვე გაჩერდი რო გაჩერდი. არაყვე გაჩერდი. ანუ ხო ჩემო კარგებო ეს თემა აი ამ წამს იმიტომ გავაჟღერე რომ მარტო მე არ მეხება საჩითაოდ ყველა გაგავანძღეთ ამ ადამიანმა არც ერთი არევატებით ვინ არჩი პროექტშიო ძალიან ვინ არჩი თუ გჯერა დაუჯერე და არ უშავ აი ეს მიქნე მიცნობს მისანი ხო პირველი დღეა ყველა ასე თუ ისე ვცდილობთ რომ კარგად ვიყოთ ერთმანეთთან და ნინის აქციელი ამ შემთხვევაში სამართლო და გამომართლებელი. ტირი ხარ ახლა, ტირი ხარ? გაგიჟდი ხო რა პრენჟი? ანუ ტირას ამო. ანუ გვერდში არავინ მიდგას აფიქსირა. მე ვარ ჩემში. აი, სა. სვეტას რა შეეხება? სვეტას ესე მგონია რომ იქეთ აქედან ორი ბიჭი ფთებს რო ხას თვითონ რქებსი ფხანს. რაღაცნაირად ენერგიულად ვგრძნობ რო ძალიან მალე გამოვაჩენს ბჭყავებს. ოპა. ოპა. ეხლა დღესდღეობით რასაც ვხედავ სვეტაში, ყველაფერი დადებითი მოდის, მაგრამ ველოდები საკაცა ყველაფერს რო გამოვაჩენს ბჭყალების სახით. შენ რქებს ჩემში ნუ გეშლადო. კაი. მე ჩემ რქებს არ უმალავ. კაი. ვერ დამალავ. არც მალავ. როგორც მე ჩემ ფერს.